ახალი სამზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში სააპელაციო სასამართლოში. რამდენიმე წუთის წინ დასრულდა ბიძინა ივანიშვილის საჩივრის განხილვა სასამართლომ. ძალაში დატოვა თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც ბიძინა ივანიშვილი 20,243,827 ლარით დაჯარიმდა დღესვე სასამართლო კახიკალაძის სარჩელსაც განიხილავს, რომელიც 16,944,160 ლარითაა დაჯარიმებული. ფინანსური მონიტორინგის სამსახურის ინფორმაციით 2012 წლის განმავლობაში გაცხადებული პოლიტიკური და საარჩევნო მიზნების მქონე პირებმა ბიძინა ივანიშვილმა და კახიკალაძემ კუთვნილი საბანკო ანგარიშები და ნაღდი ფულის სახით დანიშნულების მითითების გარეშე სოლიდური თანხები გაიტანეს. დასახელებულ პერიოდში ბიძინა ივანიშვილმა გაანაღდა 5,552,135 ლარი, ხოლო კახიკალაძემ 3,388,912 ლარი. აუდიტის სამსახურის მოსაზრებით კოალიციის ლიდერებმა თანხების ხარჯვის მიზნობრიობა ვერ დაასაბუთეს. მიღებული დადგენილებები არის ერთ-ერთი ყველაზე აბსურდული და პარადოქსული ყველა დადგენილებებს შორის, რომლებიც ბიძინა ივანიშვილის ან კოალიცია ქართული ოცნებით მიმართ იქნა გამოტანილი. საქმე ის არის, რომ არა თუ სახელმწიფო აუდიტის სამსახურს არ წარმოუდგენია მტკიცებულებები, რომლებიც დაადასტურებდა იმ ფაქტს, რომ თითქოს ბიძინა ივანიშვილი უკანონო შემოწირულობა განახორციელა ქართული ოცნების სასარგებლოდ, ჩვენ პირიქით წარმოადგენდა მტკიცებულება, ნოტარიასო აქტი და აუდიო ვიდეო მასალა, რომელიც ადასტურებს იმ ფაქტს, რომ თანხა, რომელიც კონტროლის პალატის მტკიცებით თითქოს უკანონო შემოწირულობის სახით იქნა შეტანილი ბიძინა ივანიშვილის მიერ სინამდვილეში, ინახება მის ოჯახში დღესაც. და აი ამ ფაქტს ვერცად ვერ გაექცევა ვერც ერთი ობიექტური დამკვირვებელი, მაგრამ ისეთი სუბიექტური არბიტრი და მიკერძოებული როგორც ქართული სასამართლო, ცხადია ამ ფაქტს გაექცევა.